să informații să am să curi pe data peretor și gândul să obțin mușcăbăs. Esaris așchali ecușe studiașii tămta sănii pe zemușcăbăs. Cahi cauze supleba agarecne barom sabanco angarișe bizdag adagba gasa civros dres cartuliotne biz erterte lideris advocat masacalo cosasa martlos cancelarii dentarele miigo. Cancelarii stanem șomani Nicolas Margolașuli cerșom cauze bral de boli arariș teșe saban bizat adagis gasa civreba arșe uzlia. Aset pasuch șalva tadumaze sasa martlos stanem șomani simchidan upleba musile biz gadamete bada pasepsta atxadep som uachlos drepsi cauze adagis gasa ukmeblat procuratura smimartavs. Şegaxene prom cutuli angarișe bizdag adag Cahi Kaladzem Pareskev sa apelatsio sasamartloshe gaasachivra. 26 iulis prokuraturis motkhovnit sakhalako sasamartlom angarishebs qadagha imotivit daado rom ukanono shemosavlis legalizatsiis nishnebi dainakha. Fakts kartuli otsneba politikur devna dafaseps. Să apelațios, să se mărtă și șetanic, să civarze, igreb să apelațios, să se mărtă, să gămozivă colegia, ca dați cu atile, dar cancelarii stanem și robe. Cardea a misa, tut cu at, ca ha calazi araris bral de buli, da araris mahare de masara, ca să civre bisul pleban, da ușebeli am scaus și să civari, amaze pasuxițele, să apelațios, să se mărtă, dar cancelarii stanem și robe. Și să vă amisa, ca dați erili romeli, scheltă, mă puse să arista, ne șaule brivița erili, mi-a dat-o. Cancelarii stanem și romeli, Nicolas Margulan, și mă gada ameta, upleba mosilebas, da ganihila, rogurt șanse, ha mis erili și narsi, da nagnișul, să civari, ritrați misi uplebarari. Cahi Kaladze se angarișe bizdag adagba da sasamartlodan miğebuli tserili dges kartuli otsnobis akhalgazrdul maptamats gaaprotesta. Prokuraturis cin teatralizebuli aktsia moeqo koalitsiis akhalgazrda aktivistebma shenobastan pulit savse chemodani miitanes. Aktsiis monatseleebis ganmartebit kartuli otsnobis liders politikurat devnian angarishebits soreda am motivit aris gaqinuli. Ozraubis, piratma procurorma, Elis Bargozalișluma, gadați cu darul meciului și etana. Lăzați arma de ulei cartuale pe urtele, ahi, alazi sconevi sarmul la ulaș. Da, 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 mas pirat de angarișevi. Pridul meu s-ar izuca în urmă, mas ar marto, politicuri, hasiati, dar sursrom, Elis Bargozalișvili, donis procurorma, argana gzun, tavient, sakmi, am putut, da, pirolul și chadmen, halhi sam sa hoș. Cartum Sakalako sasamartlos mimarta banki sarchelshe Vladimir Ugulavasa da 4 biznes jgupshoris gaformebuli 50 milioni dolari sasesxo khelshekrulebis gaukmebas itkhovs. Uke tsnobilia rom es 4 kompaniya Axisi, Centerpoint, Tiflis Development da taglitobistvis gasamartlebuli Malkhaz Mirtskhulava samshenoblo firma. Kompaniebi romlebsats Ugulavam kartulshi ararsebuli milionebi tserilobit asesxa televiziebtan saertod ar kontaktoben. Dums bankis qopili droebiti martveli Vladimir Ugulavats. Teledris Ganovlubaši, tema ze chveni korespondenti Imeda Darsalia, mushaobs isakhla kartushi imqopeba da pirdaper eterši chagorteba. Imeda, tu ari snobili shedga tu ara banksa da amot kompaniya shoris raime sakhis kontakti da rasatsxadeben isini kartus khelmzvanelobastan piradi saubebis dros. Es informația gergerobit ar ari snobili, tunsa chemi informatsiit matchoris kontakti ar qopila. Kartubanki siuristema sasamartlos sarcheli uke sheitanes, Kartubanki itkhovs generaluri da sakredito khelshekurlebebis gaukmebas, romlebits droebiti martvelobis dros gaformda 4 developerul kompaniastan 50 milionian sakredito sestan dakavshirebit. Chven shegvizlia Natia Chachanidzes mogusqvit. Motxona gakhlavt khelshekrulebebis batilad tsnoba, generaluri da sakreto khelshekrulebebis batilad tsnoba da aris agreto uzrunoqopis motxona, uzrunoqopis ghonizdiebis gamoqenebis taobaze rom saakhsrul notarius aekrdzalos saakhsrulebo purtslis gatsema. Tven dges telido asakhlo kompaniebs Beta Maxi Center Point, Axis, Bills Development. Shelizlia tu ara da dasmot ani vartot es informatsia. Motivul este atât. Da, concret, bizgând tăușevica, megetmet mcholod ert, rom caporme bulia, sacreto generalul reflecule bebe, ot developerul compania stan, da ot chive developerul compania, ikneba mo pasuche cu un sacmeș. Opa suhem care biarian cartușii felșecurile bismerdanișnului, felșecurile bismerdanișnului, copilii droibitii martueli Vladimir Ugulava, aseve, bankis droibitii generaluri directori Irakli Zarkua, pata Meskeșuli, da, ŠPS Tiflis Developmentis directori Gheorghi Zakaitse.
Cartul Saciuari se demopa suhem care bișe să heb imedă dar să lia sau brob, dar pe urda pereteșe temis de dalebi na hetin tower gamu și obașe. Utreba ciorise comisia lanci cu cimo povebuli scandaluri ce pis masaleb se lodeba. Comisii sevri tamer kinzura și ulița tahnis în coaliții. Arcevani stau și suprebistuis mier mo povebul mehsere bis barat gamu ehmaura. Sau baria chip zero mlitat poliții smer mosahleu bis controli se dat faltvalis pacte bi da sturdeba. Kinzura și ulița ambob strom șese ba misi masaleb smito de bișem de comisia șem hove bișe sau azdait. Შეგახსენებთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციამ გამოძიების მოთხოვნით დღეს დილით სწორედ უწყება ჩორის კომისიას მიმართა და რეაგირებისთვის სპეციალური ჯგუფის შექმნა მოსთხოვა. Bunăvrevi au trebuit să știți comisia de interes de ba impactit romel trentuiz medisme și obit cahta drept snobili imedi cu acrom coaliția mugua tutești să ba mis masale bistam hot amis amasale bishes aulishem dek și să zlebeli cahta ba și va pasut turastan cu acusacme se peri canț hade be bisaput zolzer tuliar imedi ilastaritas cu nebiscaketeba. Scandaluri masale bitsavse, chipshi, poliției mhridan, mosahleobis controlis pacte bea sahule. Mehsirebis barati romelic coalițiam, arcevanis tavisuplebistuis moipova, lanchutis poliției stanam shomel, shmagi urotadze sekutnoda. Baratis gashi prishem de girkevaram urotadze lanchutis rajoni, sopalacenaši, utoltualeps mosahleobas, stavlubs mat politicur, shehedulebs tea controleb sopelši, satelituri antene bishetanes. Ubris inspectori urotadze tut martulobis punctiepsacitavseps, dadi sopelši da ehmare bagajele buladamienes. Scandalul chipshi poliției îi devertit tânărșomlis, gvarat Bendelieni smer mopovebuli informația ca. Aghmochnda rom Bendelieni sopal juruhvet sa controleps. Mas shegrovebuli aks opozitsiurat ganqobili ojakhebis soplis egret zodebuli avtoritetebis. Ivanishvilis kompaniashi dasakmebuli adamianebisa da im biznesmenebisia romlebits mis sopaltan arian dakavshirebuli. Politizerebuli poliția romelits uxesha dereva saarchevno protseshi. Asetia koalitsiis dasqna romelmats mekhserebis barati detalurat sheistsala. Ჩვენ მოგვაწოდეს ჩიპი, რომელზეც აღმოჩნდა ლანჩხუთის რაიონის პოლიციის თანამშრომლის ჩანაწერები, რომლის მიხედვითაც ის თავის პატაკში აღწერს სოფლის მოსახლეობის პოლიტიკურ შეხედულებებს, ვინ ეკუთვნის ოპოზიციას, ვინ არის ხელისუფლების მომხრე. ამ ფაილებში არის მოგროვებული ადამიანების პერსონალური პირადი ინფორმაციები, რას ფიქრობენ ისინი, ვის უჭერენ მხარს, როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს, ვის აქვს ანტენები და ჩვენ გადავამოწმეთ და ძალიან ბევრი მასალა ემთხვევა სინამდვილეს. უნდა მივიღოთ ინფორმაცია თუ რა ტიპის საჯელი და ეკისრება მათ, როგორ წავა შემდგომ ქმედება, არა მხოლოდ ადმინისტრაციული, არამედ სისხლის სამართლებრივიც მათ წინააღმდეგ და ეს უნდა მოხდეს რაც შეიძლება დროულად, იმიტომ რომ წინა საარჩევნო პროცესი უკვე პრაქტიკულად მიმდინარეობს ქვეყანაში და აი ასეთი საქმიანობა, ეს არის პრესინგი მოქალაქეების თავისუფალ არჩევანზე, თავისუფალ აზროვნებაზე. Rătăm argos, ხელისუფლება მის მიერვე დაწერილ პარტიათა ქცევის კოდექს. Სვანეთსა და თიანეთში ქართული ოცნების ლიდერთა შეხვედრების ჩაშლა ისევ სადეს. Სვანეთის შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ახალგაზრდები დაახვედრეს, რომლებსაც შეძახილებითა და პროვოკაციული ქმედებით ადგილობრივებისა და ქართული ოცნების ლიდერის შეხვედრის ჩაშლა სურდათ. თიანეთში კი გოგონების ჯგუფი ხმაურიანი განცხადებებით მაშინ გამოჩნდა, როდესაც ზაქარია ქუცნაშვილი მხარდამჭერებს ხვდებოდა. გოგონებმა შეხვედრის ადგილი გააპროტესტეს. Შეგახსენებთ, რომ ორი კვირის წინ გამოქვეყნებული ქცევის კოდექსის პირველივე პუნქტით ხელისუფლება პასუხისმგებლობას იღებდა ხელი არ შეეშალა ოპოზიციური პარტიებისა და მოსახლეობის შეხვედრებისთვის. დეპუტატები დღეს ამბობენ, რომ ვიდეო მასალები არ უნახავთ, თუმცა მსგავსი პროვოკაციის შემთხვევაში პარლამენტარები ქართულ ოცნებას ურჩევენ უწყება ჩორის კომისიას მიმართონ. ცოტა ხნის წინ ამ თემას პარლამენტის თავმჯდომარეც გამოეხმაურა. ეს არის ნაციონალური მოძრაობის სახე, ეს არის სახე იმ ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ერთის მხრივ გვთავაზობს თვალთვარცურად რაღაცა ტიპის დეკლარაციებს და მეორე მხრივ აკეთებს სრულიად საწინააღმდეგოს იმისას, რასაც ლაპარაკობს. ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ საარჩევნო პროცესში ნებისმიერი ძალადობა მიუღებელია და სწორედ ამიტომ გამოვედით ამ ქცევის კოდექსის შექმნის ინიციატივით. ყველას აქვს გამოხატვის თავისუფლება, გულისხმობს იმას, რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავისუფლად გამოხატოს თავისი შეხედულება. რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, არანაირ ინციდენტს არ ქონია ადგილი და თუ ადამიანები განსხვავებულ შეხედულებებს გამოხატავენ, ეს მათი კონსტიტუციური უფლება და ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერი თუ მათი მხარდამჭერი თავისუფალია მოიქცეს ისე, როგორც ის ჩათვლის საჭირო.
Mesxe arxis eterši gasul reportaj arasamtavroba organizatsie bi ekhmaurebian. Saubaria Kvemo Kartvlis rayonis, sopel Iaganchayshi momzadebul siujetze, sadats adgelobrivebi natsionaluri mozdraobis mkhridan ganxortselebul zetsolaze ghia tsaubroben. Adgelobrivebis mtkitsebit martveli partiis aktivistebi karda kardadian da khalks quranze dapitsebit mat sasargeblo archevans aizuleben. Agitatsiashi chartulebi arian sasuliero pirebits. Arasamtavrobos sektori, romelits etnikuri umtsiresobebis temaze mushaobs, Kvemo Kartvlshi monitoringsa da mskavsi faktebi შესავლას იწყებს. Კონკრეტული შემთხვევების გამოვლენის შემთხვევაში ორგანიზაციები გამოძიების დაწყების მოთხოვნას დააყენებენ. Არასამთავრობო სექტორის ეწოლასა და იძულებას მოახლოებული არჩევნების შეშეთ ხსნის და აცხადებს, რომ ხელისუფლება არჩევნების წინ ქვემო ქართლის ელექტორატს აღარ ენდობა და საკუთარი მიზნებისთვის უკვე რელიგიასაც იყენებს. ყველას უნდა ხელისუფლება შედარჩეს, ამიტომაც ძებნიან სხვადასხვა მეთოდს, როგორმე ან მოატყუონ, ან შეაშინონ. Ან რაღაცა ისეთი ეროვნული რაღაც იმებში შევიდნენ, პროცესებში შევიდნენ, რომ დაარწმუნონ ხალხი, რომ აი 4 წლის განმავლობაში ჩვენ დავრჩებით და უკეთესად იქნება. ერთ-ერთი მეთოდი, როგორც თქვენ იცით, არის ის, რომ მოსახლეობაში სასულიერო პირების ესე იგი გადაპირება იყო მაგას საუბარი, რომ თქვენ მოვლებით და ხოთ სხვა კონფესიის ქრისტიანული სხვადასხვა კონფესიების მდლები მუშაობდნენ მოსახლეობასთან სხვადასხვა ფორმებით, თუმცა ესე რომ ვთქვათ ყურანზე ან ბიბლიაზე დაიფიცოს ადამიანი, თქვა რომ რომელიმე პარტია შეძლებს ხმას, ეს არის უკვე აბსურდი და მივდივართ იმისკენ, რომ რელიგიის პირდაპირი გამოყენება არ მხოლოდ მღვდლების, არამედ რელიგიის პირდაპირი გამოყენება ხდება იმისათვის, რომ რომელიმე პარტიამ უფრო მეტი ხმა მიიღოს. Ქართული ოცნების სახელით მოქმედი ნაციონალები მეცხრე არხმა იმ ადამიანის კომენტარი მოიპოვა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ცარიელ ფურცელზე ხელი მოაწერინა. სოფელ ნატანების მკვიდრი ამბობს, რომ მისთვის უცნობ მაქალმა მას თავი ქართული ოცნების წევრად გააცნო, ხელმოწერა სთხოვა და პირადი მონაცემებიც გამოართვა. თუმცა აღმოჩნდა, რომ ის არა ქართული ოცნების წევრი, არამედ ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი და სოფელ ნატანების ერთ-ერთი საბავშვო ბაღის ხელმძღვანელია. ბაღის დირექტორი სოფელში დადიოდა და კოალიციის სახელით ცარიელი თაბახის ფურცლებზე მოსახლეობაში ხელმოწერებს და პირად ნომრებს აგროვებდა. მას შემდეგ, რაც მსგავსი ფაქტებით უკვე ქართული ოცნების აქტივისტები დაინტერესდნენ, ბაღის დირექტორმა აღიარა, რომ ამ პროცესს კოალიციასთან კავშირი არ ჰქონდა. მან წერილობით სახელისუფლებო პარტიის აქტივისტობაც დაადასტურა. მსგავსი ფაქტები ასევე დააფიქსირეს ქალაქ ოზურგეთშიც. ქართული ოცნების წარმომადგენლები მოქალაქეებს მიმართავენ და სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. Ამძლად ბაღის თანამშრომელი და ნამდვილად ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ესქალ ბატონი, რომელიც აგროვებდა ხელმოწერებს და მოქალაქეთა პირადობის ნომრებს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის მხარდასაჭერად. თქვენ წარმოიდგინეთ, ეხა ცარიელ თაბახის ფურცელზე რომ ხელს მოაწერ, შენს პირადობის მოძრაობას ციფრებს გადაიტანებ და რაღაც თარიღს არასმევინებდნენ სხვათაშორის. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ხელმოწერა ცარიელ ფურცელზე შეიძლება გამოყენებული იქნეს ნებისმიერ სხვა ადამიანის საწინააღმდეგო ან თვითონ ამ ხელწერის ავტორის საწინააღმდეგოდ. ხო, ხალხი იყო მობრძანებული, პირადობები გამომართვა, ჩემი ქმარის დედამთილის ნომრები ამოიწერა და წევიდა. ქართული ოცნების ხალხი ვარსო და მე გემიგე რომ არისო ქართული ოცნების ხალხი და მოტყვევის გამოიწერა ნომრები. ატყუებდნენ ხალხს, ჩვენ ვართ ივანიშვილის ხალხი და თვითონ ყოფილი სააკაშვილის გამოგზანილი. ჩემთვის ეს ფაქტი უცნობია და შევისწავლით ამ ფაქტს. ქართული ოცნება კახეთში სტიქიით დაზარალებული ოჯახების აღწერას იწყებს. ეს პროცესი თელავის რაიონიდან დაიწყო. კოალიციის წარმომადგენლები და მხარდამჭერები კარდაკარ დაივლიან და თითოეული ოჯახისთვის მიყენებულ ზარალს დაითვლიან. შესაბამისი განცხადება დღეს თელავში ქართული ოცნების პრესპიკერმა გააკეთა. მონიტორინგი და აღრიცხვის პროცედურა კახეთის ყველა რაიონშია დაგეგმილი. კოალიციაში ამბობენ, რომ აღწერის შემდეგ ქართული ოცნება ხელისუფლების მიერ მოსახლეობის კომპენსირების საკითხს მკაცრად გააკონტროლებს. ვენახი და ამ ესეთყვა 100% ამაგ დასეთყვილი ბახჩა სიმინდი და ამ თუ რამე კონდა არაფერი არ აქვს ქვეყანაზე გადარჩენილი. არავინ არ მოსულა, არავის არ შეუმოწმებია, არაფერი არ მომწეს, არც ფქვილი, არც პესოკი, უსინათლო ქმარი ყავს. დღესაც უკვე გეგმავთ ორპირიან ფართომასშტაბიან აქციას, ვინაიდან ზოგი სამუშაო უკვე შესრულებულია და ჩვენ გვაინტერესებს რა დონით ხდება მოსახლეობის ზარალის ანაზღაურება.
Lagodehis საკრებულოს ორმა ადგილობრივ სიტყვიერის შეურაცხყოფა მიაყენა შემთხვევა ლაგოდეხის რაიონის სოფელ აფენში მაშინ მოხდა როდესაც სტიქიის შედეგად დაზარალებული ადამიანები სტიქიის დამთვრელი კომისიის წევრებს ხვდებოდნენ ამ შეხვედრაზე აგრეთვე იმყოფებოდა ლაგოდეხოს საკრებულოს წევრიც როგორც მოსახლეობის ნაწილი აცხადებს სტიქიი დაზარალებული ადამიანები დახმარებებს ვერ იღებენ ამის ერთადერთი მიზეზი კი ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე დასწრება სიებში რომლითაც დაზარალებულთა აღრიცხვა მიმდინარეობს შეხვედრაზე ნამყოფი ადამიანები ვერ ხვდებიან აცხადებს იფანის მოსახლეობის ნაწილი საკრებულოს წევრის მხრიდან სიტყვიერის შეურაცხყოფა სწორედ ერთ-ერთ ასეთ პრეტენზიას მოჰყვა. არ გპასუხობ, რა გინდა, მიშინდა სადაც. არ გპასუხობ, გესმის? არ მინდა და არ გპასუხობ. აი, არ მომშეს. რატო და ივანიშვილთან დამინახე, სიგარო ვილაპარაკე და გაბრაზებული ვიყავ, იმიტომ რომ ჩამოქცეული და ჩამოფყობილი ვარ. წამობდანდონ თვითონ და თუ არ ილაპარაკებენ მერე და მეც არ გააკეთე მერე, თუნდაც ისმითხრა მერე. თუნდაც ციხეში ჩამაგინონ მერე. ხოლო ვერ მინდა, თუ სანაქციებს არ ვაზუსტებს. აი ესე გავდივარ და საბოლოო ჯამში ვის დაზარალებულია ყველა მე. აი ბოტო მე ვერ. კონკრეტულად ვერ გიტყვით რა, უნდა გავშევისწავლოთ, ნახოთ, თუ გამორჩენილი არის რა. თუ გამორჩენილი არის, დაუცილებლად ჩაჯდება სეიფში. მეცხრე არხის ჟურნალისტმა დღეს პროკურატურაში წერილი დატოვა ახალი ამბების რეპორტიორი ნოდარ ჩაჩუამ ასე განხორციელებული მუქარისა და შანტაჟის ფაქტის გამოძიებას ითხოვს. წერილში დეტალურად არის აღწერილი, როგორ დაუკავშირდა წინა კვირას უცნობი სამიპირი ჩაჩუას და როგორ მისცა კონკრეტული დავალებები. ამ დრომდე დაუდგენელი ჯგუფი ჩვენი კორესპონდენტისგან ტელევიზიის თანამშრომლებისა და პოლიტიკური პარტიების გადაადგილებებზე ინფორმაციის შეგროვებას ითხოვდა. პროკურატურაში ჩაბარებულ წერილში მანქანის ნომერი და ის ტელეფონიც არის მითითებული, რომლითაც უცნობები ჟურნალისტს უკავშირდებოდნენ. Კონკრეტული მტკიცებულებების არსებობის მიუხედავად სამართალდამცავების შანტაჟის ფაქტს ამ დრომდე არ გამოხმაურებიან. ვითხოვთ მოხდეს ამ საქმის და ამ ფაქტების გამოძიება, რაც შეიძლება დაუყოვნებლივი გამოძიება ჩვენ კონკრეტულად ჩემი მხრიდან. მე მზად ვარ ვითანამშრომლო გამოძიებასა და მივაწოდო ყველა ის ინფორმაცია და მასალა, რომელიც ამ დროისთვის ჩემთვის არის არსებული. ჩაჩუაზე განხორციელებული შანტაჟის გამოძიებას ითხოვს სახალხო დამცველიც გიორგი ტუღუში სამართალ დამცავებს მიმართავს ნაწყვეტი ომბუდსმენის განცხადებიდან. 2012 წლის 27 ივლისს მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია ტელეკომპანია მეცხრე არხის ჟურნალისტის ნოდარ ჩაჩუას მიმართ განხორციელებული მუქარის შესახებ. იმავე დღეს საქართველოს სახალხო დამცველის წარმომადგენლები შეხვდნენ და ახსნა განმარტება ჩამოართვეს ჩაჩუას. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ ნოდარ ჩაჩუას მიერ ახსნა განმარტებაში მოცემული ინფორმაცია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულს ის ნიშნებს შეიცავს და შესაბამისად აღნიშნული ფაქტების შესწავლა და სათანადო რეაგირება საგამოძიებო ორგანოების კომპეტენციაა, ნათქვამია განცხადებაში. მასტკერის ამოქმედების შემდეგ ტელეარხები შესაძლოა ყველა საკაბელო ოპერატორმა არ ჩართოს. მედია საშუალებებისა და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის შეხვედრაზე კანონის ის მუხლი გააპროტესტეს, რომლის მიხედვით სავალდებულო ტრანზიტით სარგებლობისთვის არხმა საკაბელო კომპანიას წერილი თუნდა მიმართოს. ეს მაშინ, როდესაც კანონმდებლობაში მსგავსი არაფერი წერია. მედია საშუალებები ამბობენ, რომ ეს არის დამატებითი ბარიერის შექმნა და კანონმდებლობის ინტერპრეტაცია, რამაც შესაძლოა ტელევიზიებს ორთვიანი მასტკერით სარგებლობა დროში გაუხანგრძლივოს. საუბარია ის მიერ წერილის დაგვიანებით მიტანასა და ხელოვნურად შექმნილ სხვა ბარიერებზე. თუმცა კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია პრობლემას ვერ ხედავს. მაუწყებელმა უნდა მიმართოს ოპერატორს იმისათვის, რომ მან შეასრულოს თავისი ვალდებულება, მაგრამ თუ კი მაუწყებელი არ მივა მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულ პირთან და არ ეტყვის მას, რომ შეასრულე შენი კანონით გათვალისწინებული ვალდებულება და ჩამსვი, მაშინ თავად ოპერატორი არის უფლებამოსილი მაუწყებლისაგან დაუკითხავად ყოველგვარი საფასურის გადახდის გარეშე თვითონ ჩასვას ესა თუ ის არხი საკუთარ სამომხმარებლო პაკეტში. ან არ ჩასვას. ზუსტად აქ არის ძაღლისთავი დამარხული, რომ მიმართვით კი, რა თქმა უნდა, მიმართავს ყველა საერთო მაუწყებელი, მათ შორის მეცხრე არხის და აქვს მისი სურვილი, საქვეყნოთ არის მისი სურვილი, რომ ყველა საკაბელო ოპერატორის პაკეტში ჩართული იყოს მეცხრე არხი, მაგრამ მიიღო თუ არა მან ეს მიმართვა, აი ეს არის პრობლემა. და არ ჭირდება ამას არანაირი თანხმობა და მიწოდება და წერილების გზავნა და მტრედებით და ასე შემდეგ. არ არის საჭირო ძალიან მარტივი და გასაგებ ენაზე წერილი.
Amorchevelta Sebis Dazustabis Komisiam 1 Augustos Monatsemebi Damtkitsa Programa Kardagaris Shedegebsa da Amorchevelta Ertiani Sebis Bolo Statistikas Komisiis Taumjdomare Mamuka Katsitadze Khvalga Moakveqnebs. Manamde ki ukve tsnobili khteba rom Kardagaris Protsesis Dros Bazashi Arsebuli 3.500.000 Amorchevlidan 1.100.000 Monatsemshi Shestsoreba Shevida. Sarchevno Sebis Dazusteba Augustoshits Gagrdzeldeba. 1 Septembramde Komisiis Tsevrebi Mokhalakhebis Informatsiasa da Sarchevrebs Daelodebian. Septembris Meore Nakhivarshi ki ukve Amorchevlta Siebis dazustabis sabolo monatsemebi daideba. Komisiis mier shesoreba ikna shetanili daakhlobit 1.100.000 erteuli shesorebis motsulobit mtlianobashi. Akheda ratkma unda iqo gardatsulebtan dakavshirebit, iqo utsxoetshi gasulebtan dakavshirebit, iqo egret tsodebul mitserebtan dakavshirebit, iqo shida migratsiastan dakavshirebit, iqo pirad monatsemebshi uzustobis aghmoprastan dakavshirebit. Jamshi qolaperma aman 1.100.000 meti shesoreba moitsva tavis tavshi. Orieta Sothitrida, Orieta Sormetzlam de Rusuli companie, Bisak Otrebaši, Otstatam de Kartuli companie, Gadavida. Es informație, adres Kartuli Otsnebis Facebook, Iskverdze, Abizna Ivanišvilis Facebook, Iskverdze, Gavcel, da, Račeheba, argument, argumentat, mat, amšem Tuevaši, Sajaro, Reistris, Monetseme, Bimohav, Rusedze, Gashusebul, companie, Bisnushaši, Kvehnestu, Strategiuli, Objektebica, Mačori, Saubaria, Iset companie, Bzerogorebica, Georgian Water and Power, Jasave, Azote, Kvarciti, Zestaponis, Peroda, Kartuli, Hidro, Elektros, სადგურების დიდი ნაწილი ეკონომიკაში საქართველო ამ წლების განმავლობაში სრულიად ღია პოლიტიკას ატარებდა და მათ შორის რუსული კომპანიებისათვის არავითარი აგრძელები არ ფუნქციონირებდა. თუ რა თქმა უნდა ეს რუსული კომპანიები ქვეყნის სტრატეგიულ ინტერესებთან ამოდიან წინააღმდეგობაში. Ეს არის ახალი 6 შარშანდელთან შედარებით ზღვისწყლის ხარისხი წელს გაუმჯობესებული ამ ინფორმაციას აჭარის გარემოს დაცვის სამმართველო ავრცელებს. მიზეზად ზღვაში ფეკალური მასების ჩადინების შეჩერება სახელდება. Უფრო კონკრეტულად 22 წერტილის ნაცვლად წელს ზღვაში ფეკალური მასები მხოლოდ 12 ადგილზე ჩაედინება. ამოქმედა ადლის გამწმენდი ნაგებობაც. ზღვისწყლის ხარისხი კი თვეში ორჯერ მოწმდება. როგორც გარემოს დაცვის სამმართველოს წევრები ამბობენ, ყველაზე სუფთა ზღვისწყალი სარფსა და კვარიაჩია. Ივლისის თვეში ჩატარდა ორი გასვლა. აღებული იქნა სინჯები, გამოკვლეული იქნა ბაქტერიოლოგიური კვლევები სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის მიერ. წარმოდგენილი კვლევების შედეგად შეიძლება ითქვას, რომ ზღვისწყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი არის დამაკმაყოფილებელი და შეესაბამება არსებულ ნორმებს, ჩვენს ქვეყანაში არსებულ ნორმებს. Წყლის პრობლემა საგარეჯოს რაიონის სოფლებში ანთოქსა და მარიამ ჯვარში მოსახლეობას ის ერთადერთი ავზი დაუზიანდა, რომელიც დასახლებებს წყლით ამარაგებდა. გამგეობა სოფლებს წყალგაყვანილობის მოწესრიგებას დაპირდა, შესაბამისი თანხაც გამოყო, თუმცა პრობლემა მაინც გადაუჭრალია. გლეხები ეჭობენ, რომ მათი თანხა გამგებელმა გაფლანგა. არჩევნები როდესაც არის, მაშინ მოდიან და კი ბატონო ვის ირჩევთ? მომძანი წამძანის მანქანა ყველაფერი მაშინა კეთდება და აი როცა უკვე დამთავრდება ეს ყველაფერი და უკვე სკამზე რომ დამძანდებია მე მაშინ ვიცი აღარ არის ეს სოფელი ცხოვრობს ვინმე არ ცხოვრობს წყალი უნდა ანთოქსა და მარიამ ჯვარში 45 ოჯახი ცხოვრობს. სოფლის მცხოვრებთ მრავალ სხვა პრობლემასთან ერთად განსაკუთრებით უწყლობა აწუხებთ. რამდენიმე თვის წინ გამგეობის წარმომადგენლები დაზიანებული წყლის მილების გარემონტებას დაპირდნენ. მცირე სამუშაოების ჩატარდა, თუმცა სოფელს წყალი დღესაც არ აქვს. გამგებელმა მითხრა ტელეფონზე, რომ ამჟამად მე არ შემიძლია და არ მაქვს თანხა, რომ ეშლაგი ვიყიდო. და თუ მოგიწევთ თქვენი ძალებით გაკეთება, ანუ ჩვენი ძალებით რას ისევს, რომ ჩვენ როგორ გვიყიდა ისლანდი რა, აბა რა ვიცი, ხანაირად რა გამოდის. ვისაც ევალებოდა იმან თქვა, რომ თანხა აღარ არის მეტი და რაც გასაკეთებელი იყო და რაც დამავალეს, მე ის ყველაფერი გავაკეთე. ანტოქსა და მარიამ ჯვარში სოფლებთან მისასვლელი გზის გაკეთებასაც დიდი ხანია ითხოვენ. არც სამედიცინო პუნქტი, არც დაწყებითი განათლების სკოლა მაინც რო იყოს, არც ეს არ არის, არც მაღაზია არ არის, არც ტრანსპორტი არ მოძრაობს. 4 კილომეტრი აქედან სკოლამდე. ვერც თუ დამინჩი, ვერც არ გამინჩი, ვერ გაგზავნი ბავშვს. არიციან წერა კითხვა. აი აგერ უბანში გყავს ისეთი ბავშვები, რომლებიც შეგეცოდება რომ დაინახო. 10-მდე მიმატება გამოკლება არიციან. გაზი არ გამოიხავ სოფელში საერთოდ. ნაყარშეშათაც არ გვაძლევენ უფლებას, რომ გამოვიტანოთ. როგორ მოიქცა და რანაირად მოიქცა? სახლში შეშა მქონდა, ცოტა ოდენი მოტანილი და წამართვეს მილიციის ძალით. დღე იკაფება. თუ არ შეიძლება, მაშინ სულ არ შეიძლებოდეს.
გლეხების თქმით გამგებელი ზურაბ კაკუტაშვილი მათ შეხვედრას დაჰპირდა. თუმცა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ ის არც სოფელში გამოჩენილა და აღარც გამგეობის შენობაში დაკვდა. Წყლის პრობლემა თბილისშიც, რატომ შეფერხდა დედაქალაქის წყალმომარაგება. ჯორჯიან უოთერენ პაუერი პრობლემის მიზეზს განმარტავს. კომპანია წყლის შეზღუდვით მიწოდებას სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკავშირებს. ნაძალადევისა და გლდანის რაიონებში თუჯის მილები დაზიანდა, სხვა რაიონებში კი აღდგენითი სამუშაოები ტარდება. Ramdeni mekuri atvilisi schodes khoubanshi tsqlis mitsodeba periodulad tsqdeba. Ramdeni medghe patasa akatsis kucha avlabari gldanula gldanis meore da temkis meotkh mikrorayonebi tsqlis gareshe iqo darchenili. Esqali dilasagetli modis meore sartsulamis. Ar khonda tsqali ori dghi ar khonda tsqali. Arts gauktkhilebi vart rame ese viqavit utsqlot. Georgian Water and Power's tekhnikuri direktoris moadgilis Omar Gotsiridzis tkmit Nazaldevis rayonsa da Gldanulashi tsqlis shetsqota tujis milebis dazianebam gamoiqvia. Sva ugnebshi ki mizezi mimdinare sareabilitatsio samushaoebia. Gotsiridzis tkmit dedakalakshi tsqalsadeni da sakanalizatsio sistema mtlianat itsvleba. Ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პროგრამა 24 საათიანი წარმომადგენლობა დედაქალაქის ამ მიზნით მთელ ქალაქში მათ შორის გზანშიდაც ვაკეთებთ გარკვეულ სამუშაოებს. ეს არის ქსელების რეაბილიტაცია, გადალაგება, ეს არის რეგულატორების ჩაყენება, ეს არის ატომბოს ვადგურების გადაიარაღება, ეს არის რეზერვების მშენებლობა და ცალკეული მშენებლობა იწვევს გარკვეულ შეფერხებებს. იზოლებული ხდებით გარკვეულ მონაკვეთებში გავთიშოთ წყალი, რომ ჩატარდეს სამუშაო ხარისხენად. Georgian Water and Power-ში წყლის შეწყვეტის ან დაბალიწნების მიწოდების მიზეზად წყლის გადახარჯვასაც ასახელებენ. ომარ გოცირიძის თქმით, გაზრდილი მოხმარების გამო რეზერვუარების სწრაფად იცლება და შევსებას დრო სჭირდება. ის რაოდენობა, რაც დედაქალაქში წყალის შემოდის, ნებისმიერ ქალაქში ყოფა მათ შორის თბილისს, მაგრამ ძალზე დიდი ამ დროს გაზრდილი მოთხოვნილება, დიდია ხარჯები, დიდია დაღურები, მიზნოდაღურებიც არის და მიზნობრივიც, ამიტომ ეს იწვევს გარკვეულ შეფერხებებს. და საერთოდ ამჟამად არაგვის რაოდენობა ძალიან მცირეა, წყალმცირეობა საერთოდ ცოტა მოდის არაგვი, ეს თავისუფლად მოქმედებს წყალმორაგების სიუხვეზე. Georgian Water and Power-ი თბილისელებს გზების რეაბილიტაციის დასრულებას წლის ბოლოსთვის პირდება. მანამდე კი განმარტავს, რომ თბილისში წყლის მიწოდებაზე შეფერხებები ისევ მოსალოდნელია. ჯდომა რეაქცია საქართველოს ბანკის ლანჩხუთის ოფისთან. პროგრამა კარდაკარის მონაწილე მასზე დაკისრებული მილიარდამდე ლარის ჯარიმა გააპროტესტა. შოთა ფერცხალაიშვილმა სიმბოლურად დღეს ჯარიმიდან მხოლოდ 99 თეთრი გადაიხადა და ამით ბანკის მიერ ზეპირად გავრცელებული განცხადება გადაამოწმა. ამ განცხადების მიხედვით თითქოს ჯარიმის დაკისრება ტექნიკური ხარვეზე იყო. რამდენიმე წუთში ბანკმა 99 თეთრი ჩამოაჭრა და ჯარიმასაც შესაბამისი თანხა მოაკლო. იმ შემთხვევაში თუ ჯარიმა არ მოიხსნება, ფერცხალაიშვილი ქართული ოცნების ლანჩხუთის შტაბის სხვა დაზარალებულ წევრებთან ერთად მასობრივ აქციებს დაიწყებს. შეგახსენეთ, რომ საარჩევნო სიების დაზუსტების პროგრამა კარდაკარის ათეულობით მონაწილეს მილიარდამდე ლარის ჯარიმა ერიცხება. თავდაპირველად მათ ბანკმა საქალაქო სასამართლოს მოთხოვნით ანგარიშები დაუყადაღა. მოგვიანებით ყადაღა მოიხსნა, თუმცა ჯარიმები ძალაში დარჩა. დღეს შევეცოდე და ზოგიერთმა ხურზა ალბათ საშაყიროთ ან შესაცოდებლად მომცენ, რომელმაც შეადგინა 99 თეთრი, მე წავდექი და შევიტანე გამეშინჯა ჩემი ანგარიშს და რა მოუვიდოდა 99 თეთრი ანგარიშს დედამიჯდებოდა თუ ამ ნამათხოვარ ფულს სამართლებდა მთავრობა რაშოშია ბანკი. გამოვიდა რომ სამართლეს ეს 99 თეთრი. ეს პოლიტიკური დაკვეთა არის. ეს არის სააკაშვილის რეპრესიული აპარატის ერთ-ერთი გამოვლინება. აფხანეთში საბრძოლო დავალების დროს მიღებული ჭრილობებით გორის სამხედრო ჰოსპიტალში კიდევ ერთი ჯარისკაცი გივი ფანცულაია გარდაიცვალა. ინფორმაცია სამხედროს გარდაცვალების შესახებ საქართველოს თავდაცვის სამინისტრომ საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა და ცნობა დაადასტურა. სამინისტრო ჯარისკაცის ოჯახს სამძიმარს უცხადებს. კაპრალი ფანცულაია აფხანეთში ჰელმანდის პროვინციაში 6 იანვარს ნაღმზე აფეთქებისას დაიჭრა. მას შემდეგ ის ჯერ გერმანიაში, შემდეგ კი გორის ჰოსპიტალში მკურნალობდა. ჰოსპიტალის თანამშრომლების განმარტებით ჯარისკაცი 27 ივლისს გარდაიცვალა. ცხედარი უკვე გადაასვენეს სენაკში მის საცხოვრებელ სახლში. გადასარევი ბავშვი იყო, კარგი კონტაქტი იყო მთელ მეზობლებთან, მეგობრებთან, სკოლაშიაც კარგი წყნარი ბავშვი იყო, თვალშენი იყო სოფლის რა. კარგი ბავშვი იყო ძალიან.
Sopel Corboulis mkodri romalsats deputatebtan shekhvedraze arushobden sachkheris mkodri Rostom Talakhadze romalmats rayonshe chasuli nugzartsiklauri da chiora taktakishveli gaakritega shekhvedraze shemtkhovit mokhta. Soplis mkodri amtkitseps rom parlamentis tsevrebtan shekhvedraze mkholot natsionaluri mozdraobis aktivistebi miizvies. Adglobrebis mtkitsebit tsinastsar shekhvedraze dasreba mkholot im pedagogebs tkhoves romlebit martveli gundis mkhardamjarebi arian. Gisvet ekhla sva shekitkhobi ra art, khta ro arari dakhul mag es imas arnish ise gavaketebt ro me dartsmnebuli varo tkuens bedmieri ikrebi tskvetan ertat aem gaketebulebi gaketebulis nakhvis dros da tkuens pirada chegekhebat is gardakhunebi romelis ak ashkatsura rasas tken akhla ambo zek tken namdvila tsams tebe tsams ashkatsura ara rogorts katsi katsi akhla rogorts parlamentze katsura tsams tek rasas tken ambo ai me artsams მიყო მოგროვილი ხალხის ის კატეგორია მასებლების რამოდენიმე მასებელი რომლების ჯერ კიდევ ჩემო ბატონო გაფანფალებულ ტაშს უკრავს მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცას რაღაცა შეახედოს და ეს არის მეტი არაფერი. Nugzarci Klausu da Chiora Taktakishul Sachkheris rayonshi mosakhleoba pretenziebit dakhta Sopel Korbolshi deputatebs sheusrulebeli dapirebebis sheakhsenes. Ugzooba satsvavis magali fasi jandatsvis sistema miuzdomeli sasoplo sameorneo teknika. Es iqo problemebi romlebits adglobruma Rostom Tsertelma parlamentis tsevrebsa da Sachkheris gamgebels chamoutola. Tsiklauri ukmoqopilo korbolulebs problemebis mogvarebas dakhpirda. Araperi gasaketebeli ar qopiliqo da qovel mkhriu qopiliqo pegze damdgari chveni khalkhi ar ari es. Batonos tumaru es iqo ვისთვის პარლამენტის წევრების ნათესავებისთვის იყო იგივე ტექნიკა ვის რა თუნდა დღეს ტექნიკა 1000 მეტრის დახვნა დაფარცვა კორპოულში ჯდება 50 ლარი აი თესლი რო ჩააგდო ვიანგარიშო ერთ წუთი 50 ჯდება კაცო და დაგიანგარიშე პროცაგინა მე უცირესი გითხარ სპეციალურად ვიკითხე რამდენი არის დახვნული მთლიანად საჩხერის რაიონში წელს რამდენი არის? 5000 ჰექტარი და ყოფილა თუ არა უკანასკნელი წლების განმავლობაში ამდენი დახვნილი. არ ყოფილა. შეიძლება ის ადგილი, რომელსაც თქვენ ასახელებთ, მე არ ვიცი ის რა ადგილი არის და შეიძლება ისც უნდა ყოფილიყო დახვნილი. მაგრამ ის რომ საჩხერის რაიონში ამდენი არასდროს არ დახვნა, რა დაიხნა წელს? ხო, ეს არის ყველასათვის ცნობილი. შეიძლება ზამთარი მიხჩობოდი ზამთარში და გზა აუცილებლად უნდა იყოს. აუცილებლად. აუცილებლად. ზარად თქვენ და მომძანდით თქვენი მანქანებით და იმას წარმოგო ამ იაზიმპორტული მანქანებით მომძანდით თუ ამას არ გაგიჭირდეს თქვენ უბანში მე მაგალი და სამასვარ ხო ამევიდე ჩემამ რა თქმა ეს ლაპარაკი არაფერი არ მინა საგა და რა თქმა რა საუბარია აი საუბარი არაფერს არ მიკეთებს კიდემეც მოგეხმარებით ხელისუფლებასთან შეხვედრით უკმაყოფილოები დარჩნენ სოფელ ხონშიც. სოფელ კუხში მცხოვრებ პარლამენტის თავმჯდომარე შეხვდა. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემების მოგვარების დაპირებები ხელისუფლების წარმომადგენლებისგან ხშირად მხოლოდ დაპირებად რჩება და რეალურად არაფერი გვარდება. დავით ბაქაძე დღეს ძირითადად შეხვედრის დროს დაზღვევის ახალ სისტემასა და სოფლის მოუწყობელ ინფრასტრუქტურაზე ისაუბრა. მოგვიანებით პარლამენტის თავმჯდომარე სოფელ ნახახულებში ჩავიდა, სადაც ხის გადამამუშავებელი და ავეჯის დამამზადებელი საამქრო დააფალიერა. ამ საამქროში 45 ადგილობრივი მუშაობს. აქ სოფელი შემოქმედთაში ჩვენ ვართ მეცხოველეობა და დამოკიდებული. ერთადერთი ტექნიკუმი იყო მიწაზე გასწორდა და ყველაფერი. კაცი პატრონი არავინ არა. ახლა კონდასა როდესაც ჩვენ ერთი ბოდიში მაპედეთ რა ინიციატივის მომზადებით ჩვენ შეგან ასე. ჩვენგან რას ველოდები და ველოდები ამ ყველაფრის მოსმენას რომ ვიცოდეთ რა არის გასაკეთებელი და იმიტომ არ მოსული რომ ეს მოვისმინოთ სად რა არის გასაკეთებელი. არაფერს არ ველოდები ბალბატონ. საერთოდ. ვარ მოსული იმიტომ რომ ეს ყველა მომესმინა და ეს რაღაცა მარა არ შემიძლია გეუბნათ და ამჩნევა. ზოგადი პრობლემა რომელიც ყველგან აწუხებს ეს არის ჩვენი თავი გამოწვევა გახლავთ გუმში ევროპას სამშაო ადგილების შექმნა. სწორედ ამიტომ მოვედით ამ სოფლის ერთ-ერთ საწარმოში სადაც გასაკეთებელია 55 ადგილობრივი. ეს არის მეტი შემოსავალი 55 ადგილობრივი ოჯახისთვის და ჩვენი ამოცანა არ დარჩეს არც ერთი სოფელი სადაც არ იმუშავებს ერთი საწარმო მაინც და არ დაასაქმებს ადამიანებს. შოვანა თელაშვილი გაეროში ამერიკის წინააღმდეგ ბრძოლას იწყებს. მიზეზად ლეიბორისტული პარტიის ლიდერი სტრასბურგის სასამართლოს მიერ 4 წლის წინანდელ გადაწყვეტილებას ასახელებს. თელაშვილის მტკიცებით ამ გადაწყვეტილებამ დაადასტურა, რომ მისი პარტია 2008 წელს საარჩევნო გაყალბების მსხვერპლი გახდა. ლეიბორისტების ლიდერი ამტკიცებს, რომ მას სააკაშვილი ამერიკის დახმარებით და ბიძინა ივანიშვილის დაფინანსებით დევნის, რასაც თელაშვილის გუნდი გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში გააპროტესტებს. პირველი შემთხვევაა ჩვენ აქციებისათვის არ მარტო მომზადებით ჩვენ გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ვიწყებთ ბრძოლას
ამერიკის შეერთებული შტატების ძინავდა. რათა ერთხელდა სამუდამოდ ქართულმა ხალხმა მიიღოს თავისუფალი არჩევნების უფლება და ხელისუფლებიდან მოიცილოს ამერიკის აგენტურა ივანიშვილ სააკაშვილის ბანდის სახით. Თავისუფალი საქართველოს ნაციონალურ მოძრაობას ამომრჩევლის მოსყიდვაში ადანაშაულებს. კახაკუკავას პარტიის წარმომადგენელი გიორგი მოსიაშვილი ამბობს, რომ სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას სახლების რეაბილიტაციასა და ფულად კომპენსაციას პირდებიან. მოსიაშვილი ფაქტს ამომრჩევლის მოსყიდვად და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებად მიიჩნევს. Მე შემიძლია კონკრეტული გვარები გითხრათ, ეს არის ბოგდანოვების ოჯახი, სოფელ კურდღელაურში და ეს გახლავთ ბიზინაშვილების ოჯახი, სადაც პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე, მაჟორიტარობის კანდიდატი თელავში. მივიდა ამ ოჯახებში, აი ამ მინისტრთან და აი ამ მეორე სპეციალურ წარმომადგენელთან, პრეზიდენტის ბეჟაშვილთან ერთად და უთხრა, რომ სახურავს შეუკეთებდნენ, რომ ფულად კომპენსაციას მისცემდნენ. Ეროვნულ დემოკრატიული პარტია მოსკოვში საპროტესტო წერილს გზავნის. გურამ ჩახვაძემ დღეს მიმართა შვეიცარიის ელჩს გადასცა. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ეროვნულ დემოკრატების კუთვნილ კომპიუტერულ სისტემაზე რუსეთში დარეგისტრირებული IP მისამართიდან დაფიქსირებულ კიბერ შეტევას აპროტესტებს. ეს არის კიბერტერორიზმი და საერთაშორისო ნორმების დარღვევა, აცხადებს ჩახვაძე. Აცხადებს პროტესტს, რადგან რუსეთის მხრიდან ეს აქცია არის საერთაშორისო სამართლის ნორმების დარღვევა და სუვერენულ სახელმწიფოს მიმართ განხორციელებული აგრესია. Ახალი მემარჯვენების არჩევნო შეხვედრებს განაგრძობენ. მანანა ნაჭყებია დღეს გარდაბნის რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატ სოსო ივანაურთან ერთად გარდაბნის რაიონის სოფალ მუხროვანის მოსახლეობა შეხვდა და საარჩევნო გეგმები წარადგინა. პარტიის წევრები ადგილობრივების პრობლემით დაინტერესდნენ და მათი გადაჭრეს გზებზე ისაუბრეს. უფასო ჯანდაცვა, სოფლის მეურნეობა და მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა შეხვედრის დროს საუბრის მთავარი თემები იყო. Ახალი მემარჯვენეების პოზიცია, რომ მომავალი 4 წლის განმავლობაში ქვეყნის და ხელისუფლების პრიორიტეტი უნდა გახდეს სოფელი და სოფლადგომარების გამოსწორება არის აბსოლუტურად სწორი და მართლაც 4 წლის განმავლობაში უნდა მოხდეს სერიოზული ფინანსური სახსრების გამოყოფა იმისთვის, რომ მუხროვანის მსგავსი სოფლების პრობლემა მოვარდეს. ბატონი დავითის და მთლიანად ჩვენი პარტიის ძალისხმევა ის, რომ სოფელი დაუბრუნდეს თავის ძირძელ ტრადიციულ ტრადიციებს და სოფელი სოფლად იქცეს, რომ სოფელი ყოფილი საზღვრები სოფლის საზღვრებში უნდა აღსდგეს, ეს ჩვენ ადრევე ქონა ნაფიქრალი და ასე წვიმა რომ გაგეთეს დღეს. საწყავი არხები არ გვაქვს, დასალევი წლები არ გვაქვს და ყველაზე მთავარი ამასთან ერთად დასაძორები არ აქვს. სოფელს ბევრი ძრო ხახავს და საძორები ძრო ხარო წაიყვანო საძორად არ არის. Ახალი დეტალები ახალციხის რაიონის სოფელ მუსხში მომხდარი მკვლელობიდან ცნობილი ხდება იმ ადამიანის ვინაობა, რომელმაც 24 წლის ვასილ მაისურაძე მოკლა. ის 16 წლის გიორგი ციგლაურია. დანაშაულში ეჭმიტანილი ახალციხის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. მაისურაძეს თავდამსხმელმა სასიკვდილო ჭრილობა დანით გულში მიაყენა. მიყენებული ჭრილობის შედეგად მაისურაძე ადგილზევე გარდაიცვალა. წინასწარი ინფორმაციით მკვლელობის მიზეზი ურთიერთშელაპარაკება გახდა. მოახდინე ჭრილობის დაკეტვა, რის შედეგადაც გადმოიყვანეს სასწრაფო დახმარების მანქანაში, შემდეგ ვაკეთებდი გულფილტვის რეანიმაციას, მაგრამ უშედეგო აღმოჩნდა. რას ამბობდნენ, მიზეზი რა იყო? მიზეზ შესახებ არ ვიცი, მე მხოლოდ ვიცი, რომ იყო დაჭრილი და დამირეკეს ამის თაობაზე. შემიშვილი ნამდვილად წაიყვანეს აქედან. შესარიგებლად ასე მოატყუეს, ისინი მოვიდნენ იარაღით, 7 იყვნენ ისინი, 6 იყვნენ ისინი. და სიბნელეში გაურკვეველ მდგომარეობაში მომიკლეს შვილი. და მე მინდა კანონით მოეთხოვოს ყველას, ვინც იქ იყო, დამნაშავე თუ არა ეს კანონი გაარჩევს თვითონ და დაისაჯოს ყველა. ეს არის ახალი ექვსე პირდაპირ ეთერში უცხოეთის სიახლეებით დაუბრუნდით. პოლონეთში ავტოსაგზაო შემთხვევას უკრაინის 8 მოქალაქე შეეწირა. ავარია ვარშავიდან 100 კილომეტრის დაცილებით პატარა დასახლებაში მოხდა. არარეგულირებად რკინიგზის გადასასვლელზე მატარებელი მიკროავტობუს შეეჯახა და 30 მეტრის მანძილზე ლიანდაგებზე ატარა. 8 მგზავრი ადგილზევე დაიღუპა, მათ შორის 6 ქალია, 2 მძიმედ დაშავებული კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. რაც შეეხება მატარებელს, იქ მგზავრებს შორის არავინ დაშავებულა. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარია მძღოლის უყურად ეპოკამ გამოიწვია.
Moscovii s-a samart loși Putinis moțină am de ge gogoneta pangjgupis pusiroitis procese ganahul da bralda bis mkhare s-a samart lo darbaziden. Video da internet translatii șecerebas moitxos, razat datsvis mkhare kategoriula da aretanxveba. Gogonebi Tebervalshi sakatedro tazarshi Vladimir Putinis saçena am de go akcia koncertis organizebis gamo da akaves. Pusiroitis samtsars khuliqnobis braldeba aks aganebuli rats 7 tslande patimrobas itvalisinebs. Dres braldebebze chvens reaktsias gavatsnobt, rats tserilobit movamzadet. Avxsnit ratom arve tanxmebit da ar vaghiarebt braldebas. Visaobrebt chvens aktsialze rats dasjadi ar unda iqos. Nishnalovania rom es qolam gaigos kansakutrebit ki dazaralebol mamkharem. Საპარლამენტო არჩევნების მოახლოებასთან ერთად უკრაინაში პოლიტიკური დაძაბულობა იზრდება. Საარჩევნო კამპანიის დაწყების დღეს კიევში ოპოზიციის მხარდამჭერთა ორი აქცია გამართა. აქტივისტების ნაწილი ტიმოშენკოს პარტიის შტაბ-ბინასთან შეიკრიბა, სადაც ცვლილებათა ფრონტის ლიდერის მიტინგი მოეწყო. არსენ იაცენიუკი ტიმოშენკოს პოლიტიკურ გუნდს უკვე ოფიციალურად შეუერთდა, ის ოქტომბრის არჩევნებში სიის მეორე ნომერი იქნება. პარალელურად ანტისახელისუფლებო აქცია გამართა პარლამენტის შენობასთან. აქციის მონაწილეებმა რუსული ენის სტატუსის შესახებ სკანდალური კანონი გააფრთხეს. Deputatებმა დღევანდელ რიგარეშე სესიაზე კანონის გაუქმებას მხარი ისევ არ დაუჭერეს. Ახლა დოკუმენტს ხელი პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს. Parlamentul თავმჯდომარეს ამ კანონის ხელმოწერის უფლება არ აქვს. იანუკოვიჩმა კი მასში საერთოდ არ უნდა ჩაიხედოს, რადგანაც ეს კანონი არის უკრაინის სახელმწიფოს წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. Aleppo-ში სისხლიანი შეტაკებები გრძელდება. Ამ დრომდე ურთიერთგამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება იმის შესახებ, თუ ვის ხელშია სირიის სიდიდით მეორე ქალაქი. სირიელი ამბოხებულები უკვე ღიად ამბობენ, რომ 10 საათიანი ბრძოლის შემდეგ გარეუბანი ანადანი აიღეს. ანადანი ალეპოდან 5 კილომეტრში მდებარეობს და ის სტრატეგიული დანიშნულებისაა. Siris mi-am bucurat armia moșahleu băspir de baro Aleppo saiheb de Libiis calac benghazemit opoziției baza taxeș. Pentru calac istoris mi-a te dragi agrizel de ba opoziția stilops calac își agrebit sau mar vitare băși garda te xașei danos. Aleppo mnișnulovani calac iaș Siris economicuri centri de turcetis chidi loet carepcia. Tu am bucurat bule bi calac saiheben turcetis daniera xismi grebis șans moi bolede. Siris am thar bojari am bucurat bule bistine agam de gotzi iblisi dani putis. Armii scuidena copa bistau mograt cuvenis Paul ke biden manam de სანამ ვერსპლენებით ტანკებით და არტილერიით დაიწყებოდა შეტევა. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიის ახალი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მისი პირველი შეხვედრა კონფლიქტის მხარეებთან პოზიტიური იყო. ჩემი პირველი შთაბეჭდილება პოზიტიურია. არც ერთი მხარე არას არ ამბობს. მე მჯერა პოზიტიური მოქმედებების და ვიქნები თანმიმდევრული. ალეპოში ვითარება კი შემასპუთებელია. Amestan Saprangeti mzadaa rom Siriis sakitxi gaeros ushishroebis saprisqlomaze kidev ertkhil zamochras. Saprangetis sagareo sakmeta ministrma Loran Fabiusma ganatskhada rom Parizi moitkhos ushishroebis sapres mozovas amkuris bolomde tundat sagareo sakmeta ministrebis donaze. 1 avgustodan Saprangeti ushishroebis sapres tavsdomare khdeba. Paralelurat Turketi Siriis sazghvartan tankebs gzavnis sheyaragheba Siriis sasazghro provintsiashe gantavsteba. Samkhedro kolonebis saraketo danadgarebisa da samkhedro mankanebis gadaadgilebis samsakhveli kadrebi ukve vrtseldeba. Ankaram Siriastan 900 kilometriani sazghvis gasrov samkhedrobis ganlageba tfeze media daiqo. Kilis regioni sirieli tolvilebis tavmoqris dzeritade adgelia. დასავლეთ სანაპიროს სასაზღვრო გამშვე პუნქტზე ისრაელის ჯარისკაცებმა პალესტინელების მანქანას ცეცხლი გაუხსნეს. დაიღუპა ერთი და დაიჭრა ორი ადამიანი. პალესტინელების მანქანაზე თავდასხმის მიზეზი ამ დრომდე უცნობია. ისრაელის სასაზღვრო პოლიციის უწყებას კომენტარი ამ დრომდე არ გაუკეთებია. ისრაელმა დასავლეთ სანაპირო და აღმოსავლეთ იერუსალიმი 1967 წელს ახლო აღმოსავლეთის ომის შემდეგ დაიკავა. Bakafi sayarte sayara mana Yerusalemshi samushavot mibdiodit rodesats sakontrolo punkts miuakhlovdit jariskatsma chvens bzols ukan gabruneba ubrzana am dros chvens mankana zravi chaukra rodesats jariskatsi moguiakhlovda zravis dakokva shevzelit da ukan gaubrundit am dros ebrailma jariskatsma khelqumbara isrola mankana msula ganagzo jariskatsma kitqviebi dagushina კენიის პოლიციამ ვენესუელის საელჩოს პირველი მდივანი დააკავა. ის ნაირობის ელჩის მკვლელობაში აჭმიტანილი. პირველი მდივნისთვის პატიმრობა ახლაც არ შეუფარდებიათ, რადგან პოლიცია მკვლელობის მოტივს ჯერ ისევ იძიებს. კენიაში ვენესუელის ელჩი ოლგა ფონსეკა საკუთარ სახლში იპოვეს გარდაცვლილი. ამ ამბამდე კენიის საელჩოს თანამშრომლები ელჩ სამსახურიდან გათავისუფლებისთვის სასამართლოში უჩიოდნენ.
თავდასხმა მოხდა იემენის შინაგან საქმეთა სამინისტროზე. ასამდე შეარაღებულმა ადამიანმა ძალოვანი უწყება შტურმით აიღო და რამდენიმე თანამშრომელი მძევლად აიყვანა. თავდამსხმელები ერთ-ერთი იემენური ტომის მებრძოლები არიან, რომლებიც ქვეყნის ალ-ქაიდას რაზმებისგან გათავისუფლებაში აქტიურად არიან ჩართულები. შეარაღებული მებრძოლები დახმარების სანაცვლოდ პოლიციის რიგებში ჩარიცხვას ითხოვან. მოგვიანებით თავდამსხმელებმა რამდენიმე მძევალი ნებაყოფლობით გაათავისუფლეს, თუმცა ისინი ამ დრომდე პარლამენტის შენობაში რჩებიან. Ასეთი იყო 30 ივლისის დღის სიახლეები, ახალი 6 ამი დასრულებულია, მე გემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ მთავარი საინფორმაციო გამოშვება გაიქცა.